დღეს მხოლოდ შენ მომენატრე, არც სხვა ვინმე, არც მეტი რამ. და თვალში ცრემლი რომ ჩადგა, არ შემეძლო არ მეტი რამ. და დაგეძებ ყველგან რადგან, დარდებისგან დამეხილო, ვეღარ შევძელ ჩემი ნატრო, შენთვის რომ არ გამემხილო. ამ ლექსის ავტორი სილოვან ახვლედიანია, რუსთაველი პოეტი, ერთადერთი მიცვალებულია, რომელიც რუსთავის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალეს. პანთეონის შექმნის იდეა რუსთავში ჯერ კიდევ 90-იან წლებში გაჩნდა და 2000-იან წლებში მისი განხორციელებისთვის აქტიური ნაბიჯებიც გადაიდგა. საზოგადო მოღვაწეთა პანთეონის შექმნის ინიციატორი რუსთავის ყოფილი მერი მერაბ ტყეშელაშვილი იყო. როგორც ის ამბობს, პანთეონში რუსთაველი ღვაწლმოსილი პიროვნებები უნდა დაეკრძალათ. ჩემი ინიციატივა იყო ეს სვათაშვილის ახალ ბევრს არ ქონდათ ეს ისა რომ რატო რა გვინდა ისა მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ფიქრობდი რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი ადგილი კიდევ რომელიც რუსთავისთვის და რუსთაველ მომავალი თაობებისთვის არის ეს უფრო რა განკუთვნილი რომ ადამიანებმა მომავალმა თაობებმა გაიცნონ იყვაცონ და იცხოვრონ ისე რომ ვინ არიან ის ადამიანები, ვისაც რუსთავი აფასებს რა. აი ეს იყო ჩადებული მაგაში. მე მეგონა რომ მაგას გააგრძელებდა. როგორც რუსთაველი პოეტი შვილიშვილი ნატალია ახვლედიანი ეხსენებს, ბაბუამ სიცოცხლეშივე იცოდა პანთეონის იდეის შესახებ. მისი გარდაცვალების შემდეგ კი თეატრში მაშინდელი თვითმმართველობის ორგანიზებით სამოქალაქო პანაშვიდით შედგა და სილოვან ახვლედიანი საზოგადო მოღვაწეთა პანთეონისთვის განკუთვნილ ადგილზე დაკრძალეს. ბაბუა რუსთავში ჩამოვიდა გასული საუკუნის 50-იან წლებში დასახლდა აქ, მალევე დაოჯახდა. იყო სოციალისტური რუსთავის მთავარი რედაქტორი, ტიპოგრაფიის დირექტორი, ანუ სტამპის დირექტორი. ბაბუა მიცოდა ეს, რომ ეს პანთეონის იდეა არსებობდა და ისე გამოვთქვამს სურვილის პირად საუბრებში, რომ კარგი აზრი იყო და მიესალმებოდა. გვითხრან ეს გადაჭრით თუ არ გაიხსნება პანთეონი არ იგეგმება, მაშინ გადავასვენებთ ბაბუას. მიუხედავად იმისა, რომ პანთეონისთვის განკუთვნილ ტერიტორიაზე ერთი პოეტი დაკრძალეს, ღვაწლმოსილი რუსთაველებისთვის განსაკუთრებული ადგილის შექმნის იდეა ბოლომდე მაინც ვერ განხორციელდა. მალევე გაირკვა, რომ აღნიშნული ტერიტორია ნაქალაქარს წარმოადგენდა და კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელოვანი ძეგლი იყო. გარდა ამ ფაქტორისა, საუბრობენ იმაზეც, რომ ყოფილი მერის იდეის განხორციელებას ხელი იმ დროისთვის პრესტიჟულ ადგილთან მიმართებაში არსებულმა კომერციულმა ინტერესებმა შეუშალა. რამდენადაც საფლავი უკვე გაიჭრა და ეს ერთი მიცვალებული იქნა დაკრძალული, ამის შემდგომ უკვე მოხდა ამ ფაქტის გაჟღერება, აქტიურად ჩაერევნენ არქეოლოგები, არქეოლოგიური კვლევის ცენტრი და რამდენადაც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს წარმოადგენს ეს ტერიტორია, შემდგომში იდეა, რომ გაფართოებულიყო ეს პანთეონი და მას პანთეონის სახე მიიღო, ამაზე ეს ვეღარ განხორციელდა. იყო ეგეთ იდეა. ერთადერთი რაც შემიძლია ითქრათ, რომ იქ გაკეთებულიყო აი როგორც პანთეონის მსგავსი რუსთავის ღირსეული ადამიანებისთვის განსაკუთრებული რაღაც გაკეთებულიყო, მაგრამ ის არ ვიცი რა მოხდა, ქალაქის არქეოლოგიური რაღაცები გამოჩნდა და ამდენად მე როგორც ვიცი ეგ იდეა შეჩერდა. უნდა არსებობდეს თუ არა რუსთავში საზოგადო მოღვაწეთა პანთეონი, ამ კითხვაზე სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს განსხვავებული პასუხები აქვთ. მათი ნაწილი მიიჩნევს, რომ საზოგადო მოღვაწეებს განსაკუთრებულ ადგილზე უნდა კრძალავდნენ. ნაწილი კი თვლის, რომ რუსთავში საზოგადო მოღვაწეთა პანთეონის შექმნის საჭიროება არ არსებობს. მე არ ვიცი აბა, სხვა დიდ ქალაქებში არის ასეთი, მე მაგალითად ქუთაისში ძველი ქალაქია და უფრო ისტორიული ქალაქია და ჩვენ არ გამოვიდეს რუსთავმასო და მეტი ჩობას ავი და არ გამოგვივიდეს. რუსთავში თუ კი იქნება ასეთი რომ რა თქმა უნდა ცუდი არ არის, მისასალმებელია. მაგრამ ამას უნდა კარგი დაფიქრება, კარგი გააზრება. მე ვთვლი ზოგადად რომ ასეთი განდიდება ჩვეულებრივ მოკვდავებს, რამდენადაც დიდი ღვაწლი არ უნდა ქონდეს მას თავისი ქვეყნის წინაშე, მაინც არ არის საჭირო. ეს ყოფითი მომენტები, პანთეონები, რომელიც ამ ქვეყნიურ განდიდებას განდიდებისთვის არის საჭირო, მე ფიქრობ, რომ ადამიანს არ ესაჭიროება.
ბერმა შეიძლება ჩათვალოს თავი ღირსად აი ამ პანთეონში და ასე ცოტა იუმორ გადაკრულად რომ თქვა პანთეონში ადგილების დაჯავშნაზე შეიძლება წინას რაღაც გარკვეული შეთანხმებებიც კი დაიწყოს მაგრამ საბოლოო ჯამში თუ მონიტორინგი და ინსპექცირება სწორად მოხდება იქნება რაღაც კრიტერიუმები ჩერჩევა იმისა თუ ვინ უნდა განთავსეს ანუ ვინ უნდა დაიგზავნოს პანთეონში ვფიქრობ რომ ქალაქს ძალიან ბევრი ღირსშესანიშნავი ადამიანი ყოლია და ყავს, რომლებიც აუცილებლად საჯაროდ და გამორჩეულად უნდა იქნენ დაფასებული. ეგ უნდა გაირკვეს პირველ რიგში, ხო? გაკეთდება პანთეონი თუ არ გაკეთდება? ერთი ადამიანის პანთეონი. ხო, ერთი ადამიანის პანთეონი გამოდის, ხო? რაბედიელის ერთი ადამიანის პანთეონს ჯერჯერობით უცნობია. შენს ხელშია სამართალი, რაც ამ ნატრის გამომინდა. ეხნეტავი მაწოდინო, რა განაჩენს, გამომიტანო.